ლიბერეცის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ ლევან გალუბლიშვილმა არჩევნებზე საკუთარი არჩევანი უკვე დააფიქსირა. ლევან გალუბლიშვილმა საარჩევნო პროცედურების წესების სრული დაცვით ხმა აბაშის მუნიციპალიტეტში განთავსებულ მეშვიდე საარჩევნო უბანზე მისცა. როგორც ხმის მიცემის შემდეგ გალუბლიშვილმა აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკურ ცენტრს განუცხადა, დღეს არის დღე, რომელმაც უნდა განსაზღვროს ქვეყნის ტერიტორიული გამთლიანება და მისი ღირსეული წევრობა ევროკავშირში. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ დროებით დევნილი მოსახლეობა მათი პასუხისმგებლობის ფარგლებში სწორ არჩევანს გააკეთებს. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე საქართველოსათვის, რომელიც მის მომავალს განსაზღვრავს, მის ღირსეულ ევროკავშირის წევრობას განსაზღვრავს, რა თქმა უნდა, ტერიტორიების გამთლიანებას, და მე სწორედ ესეთ მომავალს მივეცი ხმა და გავაკეთე ჩემი არჩევა. ოცდაექვს ოქტომბერს საქართველო მე-11 მოწვევის პარლამენტს ირჩევს. ამ მრჩევლებმა ხმის მიცემა 8 საათიდან დაიწყეს და პროცესი 20 საათამდე გაგრძელდება. პირველად საპარლამენტო არჩევნები სრულად პროპორციული სისტემით ჩატარდება. პარლამენტის 150-ვე მანდატი პროპორციული წესით იმ საარჩევნო სუბიექტებს შორის გადანაწილდება, ვინც 5%-იან საარჩევნო ბარიერს გადალახავს. ასევე პირველად 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ელექტრონული არჩევნები იქნება, სადაც ამ მრჩევლთა დაახლოებით 90% ხმას ელექტრონული მოწყობა ბილობების მეშვეობით მისცემს. ცესკოს ინფორმაციით ამ მრჩეულთა საერთო რაოდენობა 3,508,294 შეადგენს. ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით კი არჩევნებში 3,113,757 ამ მრჩეველი მიიღებს მონაწილეობას. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში 18 საარჩევნო სუბიექტი მონაწილეობს. ცესკოს მონაცემებით ამ მრჩეულებს ჯამში 3,111 საარჩევნო უბანი მოემსახურება. აქედან საქართველოში გახსნილია 3,044 უბანი, მათ შორის არის 13 გამონაკლისი ის შემთხვევაში შექმნილი უბნები, საიდანაც 12 პენიტენციურ დაწესებულებებში, ერთი კი ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრშია გახსნილი. რაც შეეხება საზღვარგარეთ შექმნილ უბნებს, 42 ქვეყნის 53 ქალაქში 67 საარჩევნო უბანი შეიქმნა. უცხოეთში შექმნილ საარჩევნო უბნების სპეციალურ სიებში 95,910 ამომრჩეველია შეყვანილი. სულაჟლარ Яхья апсышала швара шах апхяра қасцар стаху. Сара апшва чудала бзия избойт. იმ წლებს არავინ დაუტოვებია ტკივილის გარეშე, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დავუბრუნდეთ ჩვენს საწყის, ჩვენს ერთიანობას. ამ სიტყვებით მიმართა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ ლევან გალობლიშვილმა დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრებ მოსახლეობას. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც აფხაზეთის მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელი აფხაზებს მშობლიურ აფხაზურ ენაზე ესაუბრა და ერთმანეთისკენ დიდი ნაბიჯების გადადგმის იმედი გამოთქვა. გვაქვს მთავრობის გასვლითი სხდომა ანაკლია სადაც უნდა განვიხილოთ ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი საკითხები. აქედან ყველაზე უფრო ახლოს ვართ ჩვენს აფხაზ დებთან და ძმებთან. პირველი გასვლითის ხდომა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ სიმბოლურად ანაკლიაში, აფხაზეთთან ყველაზე ახლო მანძილზე გამართა. ხდომას აფხაზეთის მთავრობის მინისტრთა კაბინეტის წევრები, მათი მოადგილეები, მრჩევლები, სიპებისა და აიპების ხელმძღვანელი პირები ესწრებოდნენ. უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკა და სწორედ ჩვენი მთავრობა, ჩვენი ხელისუფლება ორიენტირებულია მშვიდობაზე, ჩვენს აფხაზ ძმებთან ერთად ერთიანი ძლიერი სახელმწიფო მშენებლობისთვის და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რათა მათთან ერთად დავაშენოთ ერთიანი ძლიერი საქართველო. თავრობის გასვლით ხდომაზე აფხაზეთის სკოლამდელ დაწესებულებებსა და საჯარო სკოლებში არსებული მდგომარეობა, პოლიკლინიკების მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება და ჯანდაცვის სფეროში არსებული საჭიროებების ეფექტიანად გადაწყვეტის გზები განიხილეს. აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკურ ცენტრს დაევალა აფხაზეთის მთავრობის მიერ განხორციელებული პროექტებისა და პროგრამების შესახებ დევნილი საზოგადოების ინფორმირებულობის დონის გაზრდა. საუბარი ასევე შეეხო სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში მცხოვრები დევნილი მოსახლეობისთვის ცელებულ და სამომავლოდ დაგეგმილ პროექტებს. სხდომის ფორმატში მთავრობის წევრებმა მიმდინარე წლის 9-თვის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში მოისმინეს. ლევან გალობლიშვილის დავალებით აფხაზეთის მთავრობაში შემავალმა თითოეულმა სტრუქტურამ მაქსიმალური უნდა გააკეთოს დევნილი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის და ღირსეულ პირობებში ცხოვრებისთვის. თავარ მიზნად კი დეოკუპაცია, ღირსეული დაბრუნება და აფხაზ ხალხთან ერთად მშვიდობიანი თანაცხოვრება დასახელდა.
აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ 65 ოჯახს თბილისში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აშენებულ საცხოვრებელ კორპუსში სრულად გარემონტებული ბინები გადაეცა. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ და საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ახალი ბინები დაათვალიერეს და იქ არსებულ საცხოვრებელ პირობებს გაეცნენ. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ლევან მგალობლიშვილის განცხადებით, ყველა დროებით დევნილი საცხოვრებელი ფართით იქნება უზრუნველყოფილი. როგორც მგალობლიშვილი აცხადებს, იძულებით გადაადგილებული პირებისთვის პირობების გაუმჯობესება მთავრობის პრიორიტეტია. ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მეტმა დევნილმა მიიღოს ეს სიკეთე. ჩვენი მთავრობა და ცენტრალური ხელისუფლება ყოველდღიურად ფიქრობთ ჩვენს დევნილ მოსახლეობაზე, მათი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებაზე და არა მხოლოდ საცხოვრებელი, სხვა ყველა მიმართულებებით. მნიშვნელოვანი და ყველაზე უფრო დიდი სიხარული ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობისთვის არის ჩვენი დაბრუნება აფხაზეთში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე მოხდებოდეს. 65-მა დევნილმა ოჯახმა მიიღო დღეს ბინა აქ ამ ახალაშენებულ კორპუსში. მზად საიმისოთ, რომ ეს ხალხი შევიდეს, იქ იცხოვროს და შეუდგეს ასე საკუთარი ცხოვრების შენებას. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა მათ ცხოვრებაში და მინდა, რომ ეს ყოფილიყოს კარგი საწინდარი იმისა, რომ მათ ცხოვრებაში ყოფილიყოს რაც შეიძლება მეტი წარმატებაც, სიკეთეც, ბედნიერება. ძალიან გახარებულები ვართ. მივიღეთ ბინა, დაკმაყოფილდით საცხოვრებელი ფართით, ძალიან კარგი ფართია, კარგი გაკეთებულია, ასე რომ კმაყოფილები ვართ და ბედნიერები. თბილისში ვიქტორ კუპრაძის ქუჩაზე მდებარე კორპუსში ბინები დევნილთა, ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტომ იძულებით გადაადგილებული ოჯახების განსახლების მიზნით კერძო სამშენებლო კომპანიისგან შეისყიდა. დევნილი ოჯახების საცხოვრებით უზრუნველყოფის მიზნით საცხოვრებელი კომპლექსების მშენებლობა ქვეყნის 5 ქალაქში მიმდინარეობს. მათ შორის 11 კორპუსი შენდება თბილისში, სადაც ბინა 2400 ოჯახს გადაეცემა. აბაშაში სოფელ მარანში ახლად რეაბილიტირებული კულტურის სახლი გაიხსნა. შენობა საზეიმოდ საქართველოს კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე მაკა გურგენიძემ და აბაშის მუნიციპალიტეტის მერმა გიგა გაბელაიამ გახსნეს. ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი დაესწრო. ლევან მგალობლიშვილმა დამსრა საზოგადოებას სიტყვით მიმართა. კულტურის სახლის მნიშვნელობაზე ისაუბრა და მისი რეაბილიტაციის პროცესში ჩართულ ყველა პირს მადლობა გადაუხადა. როგორც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ აღნიშნა, მისთვის მნიშვნელოვანია აბაშა მარანი, რადგან ეს სოფელი ბაბუამისთან ცნობილ ექიმთან ბიძინა მგალობლიშვილთან ასოცირდება, რომელსაც განსაკუთრებულად უყვარდა ეს კუთხე. ახლად რეაბილიტირებული კულტურის სახლი თანამედროვე სტანდარტის მულტიკულტურულ ცენტრად იქცევა და რეგიონის არაერთ მნიშვნელოვან და საინტერესო კულტურულ პროექტს უმასპინძლებს. შენობას 2016 წელს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ღონისძიებას საქართველოს საკანონმდებლო და აღმასრულებელი აფხაზეთის მთავრობის და უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. იმავე დღეს აფხაზეთის მთავრობის წევრებთან საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სოფელ მარანში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ ლევან მგალობლიშვილმა მისი ბაბუის აფხაზეთის ომში გმირულად დაღუპული ბიძინა მგალობლიშვილის საფლავთან მის ხსოვნას კიდევ ერთხელ მიაგო პატივი. აბაშის მუნიციპალიტეტში ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, კერძოდ სოფელ მარანში გაიხსნა ფუნქციური კულტურული სახლი. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ თეატროლოგიანს, მის გუნდს და ასევე ვიმედოვნებ, რომ ქალბატონი ქიკარუხაძე, რომელიც ახლად დანიშნული მინისტრი არის, კიდევ უფრო მეც გააკეთებს ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის და საქართველოსთვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რეგიონების განვითარებისთვის, რეგიონებში მსგავსი კულტურული ცენტრების შენარჩუნება, აღდგენა და ამ მიმართულებით სამინისტრო მომავალ წლებშიც აქტიურად გააგრძელებს მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა ჩართულ მხარეებს, ქალბატონ თეაწულუკიანს, სააგენტოს, ყველა იმ უწყებას, ადამიანს, ადამიანთა ჯგუფს, ვინც ჩართული იყო აღნიშნული პროექტის განხორციელებაში. კულტურის სახლის დაფინანსება განახორციელა კულტურისა და სპორტის სამინისტრომ, სრულად რეაბილიტირებული იქნა. ამ კულტურის სახლის რეაბილიტაციით ისარგებლებს არაერთი მოზარდი, არაერთი ახალგაზრდა. მოეწყობა
როგორც რეგიონალური, ასევე საერთაშორისო ტიპის ღონისძიებები. ომის შემდეგ შენობა იყო ძალიან განადგურებული. დღეს კი აღფრთოვანებული ვარ, რადგან წილათა ბედნიერება რომ სოფლისთვის აი ასეთი დღესასწაული მიმელოცა. ოკუპირებული აფხაზეთის ბანკები რუსული საინვესტიციო პროექტების შესახებ ეგრეთ წოდებულ შეთანხმებას აპროტესტებენ. ამის შესახებ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ჯემალ გამახარიამ მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. კონკრეტულად კი საუბარი შეეხებოდა რუსული იურიდიული პირების მიერ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე საინვესტიციო პროექტების განხორციელების შესახებ ეგრეთ წოდებულ შეთანხმებას, რომლის განხილვა დე-ფაქტო პარლამენტში მიმდინარეობს. დოკუმენტი იხილება დე-ფაქტო პარლამენტში, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, აი ამ მორჩილი პარლამენტის უმრავლესობაც კი არ თანხმდება იმაზე, რომ ეს იყოს მთავრობებს შორის მიერ ხელმოწერილი. ჯემალ გამახარიას განცხადებით, რუსული ბანკი აფხაზეთში ფილიალებს ქმნის და ფინანსური ოპერაციები, რაც დაკავშირებული იქნება მსხვილ ინვესტიციებთან, აფხაზეთის გვერდის ავლით განხორციელდება. ეს ყველაფერი იხილება კონტექსტში, აი ამ აპარტამენტების შესახებ ეგრეთ წოდებულ კანონპროექტთან. თუ რუსი ინვესტორი რაღაცას არ გააკეთებს ან ვერ გააკეთებს, მას შეუძლია ეს გადააბრალოს აფხაზურ მხარეს და ამ შემთხვევაში აფხაზეთი ვალდებულია ბიუჯეტიდან გადაუხადოს მას გარკვეული თანხა. ახლა ეს სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ რუსეთმა წინასწარ იზრუნა, რომ სასამართლო აფხაზეთის სასამართლოში კი არ იყოს საკითხი განხილული, არამედ იყოს რუსეთის სასამართლოში. ესე იგი, ყველაფერი აქვს მოგვარებული, რომ ესე იგი, როგორც მოისურვებს, რანაირად მოისურვებს, ისე აკეთოს ყველაფერი და თავის მიზანს მიაღწიოს. მილიარდები შემოდის და ეს ყველაფერი შემოდის აფხაზეთის ბანკების გვერდის ავლით. როგორც უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე განმარტავს, სახეზია რუსეთის მხრიდან აფხაზეთის ანექსიისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. ეს თუ იქნა ხელმოწერილი, მერე უკვე რატიფიკაცია ავტომატურად განხორციელდება, რადგანაც ხელმოწერა ხდება დე-ფაქტო პარლამენტთან შეთანხმებით. და თუ პარლამენტმა ეს დე-ფაქტო პარლამენტმა მოიწონა, მაშინ მთავრობა, დე-ფაქტო მთავრობა მოაწერს ხელს, ისევ შემოვა დე-ფაქტო პარლამენტში და უპრობლემოდ იქნება რატიფიცირებული და ამით აფხაზური საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის აზრით და ჩვენ ეს აზრი დიდი ხანია გვაქვს, ამით გადაიდგმება კიდევ ერთი ძალიან სერიოზული ნაბიჯი აფხაზეთის ანექსიისკენ. ოკუპირებული აფხაზეთის მედია საშუალებებით უკვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ დე-ფაქტო პარლამენტში დაიწყეს ეგრეთ წოდებული შეთანხმების მოსმენა. დახურული სხდომა, რომელიც ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პარტიებისა და საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ, როგორც მოსალოდნელი იყო, ხმაურიან ფონზე მიმდინარეობდა. აფხაზეთიდან დროებით დევნილი 60 წელს გადაცილებული მოქალაქეები სტომატოლოგიურ კლინიკა ეუდენტში უფასოდ მიიღებენ სხვადასხვა სტომატოლოგიურ მომსახურებას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის სამინისტროსა და ევროპის უნივერსიტეტის სტომატოლოგიური საუნივერსიტეტო კლინიკა ეუდენტს შორის მემორანდუმი გაფორმდა. როგორც აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრმა აღნიშნა, თანამშრომლობა ხელს შეუწყობს სრულფასოვანი სერვისის მიწოდებას და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის ზრდას. მადლობა სუხტი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას გამოხატული თანადგომისთვის. პრიორიტეტულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რათა ჩვენმა დროებით დევნილმა მოსახლეობამ მიიღოს სრულფასოვანი სერვისი. სამინისტრო გეგმავს თანამშრომლოს სხვა ორგანიზაციებთან, რაც მოგცემს შესაძლებლობას ჩვენმა დევნილებმა მიიღოს სამედიცინო სერვისები ფასოდ. უახლოეს პერიოდში დაგეგმილია თანამშრომლობების სხვა მიმართულებითაც. ჩვენი საუნივერსიტეტო კლინიკა დღეიდან მოემსახურება დროებით გადაადგილებულ პირებს, რომლებიც არიან 60 წელს გადაცილებული და მათ ჩაუტარდება ჩვენს კლინიკაში თერაპიული მკურნალობა, ქირურგიული მკურნალობა. უფრო დაკონკრეტებით რო გითხრათ, ეს არის კბილის დაბჟენა, კბილთა ენდოდონტიური მკურნალობა, პაროდონტის დაავადებების მკურნალობა, საჭიროების შემთხვევაში თუ გახდა კბილების ექსტრაქცია. ისე რომ დღეიდან ველოდებით დროებით გადაადგილებულ პირებს ევროპის უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო კლინიკაში.
აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ორგანიზებით ზუგდიდში მცხოვრებ აფხაზეთიდან დროებით დევნილებს დიომედი აფხაზეთის პოლიკლინიკაში უფასო სამედიცინო მომსახურება გაეწიათ. ასზე მეტ ბენეფიციარს ათამდე სხვადასხვა პროფილის თბილისის წამყვანი კლინიკის მაღალკვალიფიციური ექიმ სპეციალისტის კონსულტაცია და სხვადასხვა დიაგნოსტიკური კვლევები უფასოდ ჩაუტარდათ. ასევე ექიმის დანიშნულების შესაბამისად საჭირო მედიკამენტები უსასყიდლოდ გადაეცათ. იგი გასვლითი პროგრამა გვაქვს ქალაქ ზუგდიდში ჩვენი პოლიკლინიკის გამოყენებით. ჩამოყვანილი ყავს შესანიშნავი სპეციალისტები, არის მრავალმხრივი გამოკვლევები, რომლებიც დღეს უფასოდ კვლევებს ჩაუტარებენ ჩვენ დევნილ მოსახლეობას. მსგავსი აქციები ხშირად იმართება ჩვენს მიერ, მომავალი წლიდან კიდევ უფრო ვეცდებით, რომ უფრო მეტად და უფრო ხშირად ჩავატაროთ მსგავსი პროგრამები სხვადასხვა ლოკაციებზე. დევნილთა პოლიკლინიკაში ჩატარდა უფასო აქცია, რომელიც განხორციელდა ჯანდაცვის სამინისტროს მხარდაჭერით. სტუმრად იმყოფებიან წამყვანი სპეციალისტები თბილისიდან. აქტიურობა ძალიან მაღალია და თითოეული დევნილისათვის მნიშვნელოვანია ესეთი უფასო აქციები. დევნილებისთვის განსაკუთრებით აუცილებელია, ხშირად თუ იქნება ასეთი დახმარებები, ვიყავი თერაპევტთან, თვალის ექიმთან, ეხოსკოპიასთან და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ ძალიან. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროს და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო სამრეწველო პალატის ერთობლივი ორგანიზებით გამართა კონფერენცია თემაზე აფხაზეთიდან დევნილ მეწარმეთა შესაძლებლობები და გამოწვევები, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს აფხაზეთიდან დევნილმა მეწარმეებმა. კონფერენციაზე საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლების გამოსვლებთან ერთად მოეწყო ექსპერტთა პანელები და სამუშაო სესიები. ღონისძიების ფარგლებში დაჯილდოვდნენ წარმატებული ბიზნეს ოპერატორები, რომლებმაც თავიანთი გამოცდილება კონფერენციის მონაწილეებს გაუზიარეს. მნიშვნელოვანი კონფერენცია შედგა ჩვენ დევნილ მეწარმეებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონფერენციაში მონაწილეობდნენ საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი ქალბატონ ნინო, რომელმაც გაუზიარა ჩვენ დევნილ მეწარმეებს და ქალბატონებს განსაკუთრებით ხარდაჭერისა და სხვადასხვა პროგრამების შესახებ მისი მზაობის და ხელშეწყობის შესაძლებლობები. ყველა ეს პროგრამა ორიენტირებულია ჩვენი მოქალაქეების ბიზნეს შესაძლებლობების განვითარებისთვის და ჩვენი ინტერესი ამაში არის, რომ შეიძლება მეტი მოქალაქეს მიუწევს შესაძლებლობა მათი უნარჩვევები განავითაროთ. სოფლის განვითარების სააგენტო 20 მეტ პროგრამას ახორციელებს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოიცვათ მთელი საქართველო და ეს ჩვენი თანამშრომლობაც ძალიან მნიშვნელოვანია აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკასთან, ვინაიდან შესაძლებელია, რომ ერთობლივი პროექტები განახორციელოთ. ჩვენ 3 წლის წინ მემორანდუმიც გავაფორმეთ პროექტებში ჩართულობასთან დაკავშირებით და რაც ყველაზე მთავარია, იმ ბენეფიციარებს, რომელსაც აქვს საშუალება, რომ ჩაერთონ ჩვენ პროგრამებში, კიდევ უფრო მეტი დამატებითი სარგებლის მიცემის საშუალება მიიღეთ. ჩვენთვის განსაკუთრებით იყო ღონისძიება იმ ხრივ საყურადღებო, რომ ახლა ვიწყებთ, ახლა ვდგამთ ფეხს და გვაქვს რამდენიმე კითხვა, როგორ განვითარდეთ, რა მიმართულებით ეძებოთ სპონსორი და ფინანსება იგივე და ვთვლი, რომ ამ ღონისძიებამ ამ კითხვებზე კარგ ამომწურავად გამცა პასუხი დამაკვალიანა და უკვე ვიცი ვის მიუმართო, აქვე მინდა ვისარგებლოს შემთხვევით და მადლობა გადავუხადო აფხაზეთის სავაჭრო სამრეწველო პალატას. იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის მინისტრის აპარატის ინიციატივით ქალაქ ბორჯომში ჩართულობის სივრცე გაიხსნა. პროექტი ახალგაზრდული სივრცე ქართულ-აფხაზური ურთიერთობების მხარდასაჭერად ორი თვის განმავლობაში აფხაზეთიდან დევნილი 50 ბენეფიციარისთვის შემეცნებით საგანმანათლებლო აქტივობებში ჩართულობას ითვალისწინებს. პროექტის მიზანს წარმოადგენს აფხაზეთიდან დევნილი მოზარდების სოციალური ინტეგრაციის გაზრდა და განვითარების ხელშეწყობა. გახსნის ღონისძიებას იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის მინისტრის პირველი მოადგილე თემურ გასვიანი და მოადგილეები მარინე გითოლენდია და ბორის გაბუნია. ბორჯომის მერის მოადგილე გიორგი ტაბატაძე ესწრებოდნენ. პროექტის ფარგლებში ქალაქ მცხეთაში ასევე ექსკურსია ჩატარდება. ახალგაზრდული სივრცე ქართულ-აფხაზური ურთიერთობების მხარდასაჭერად მინისტრის აპარატის ძალიან წარმატებული პროექტი გახლავთ, რომელიც განხორციელდა არაერთ რეგიონში საქართველოში. პროექტის მთავარი მიზანია სამოქალაქო ინტეგრაციის გაზრდა და ახალგაზრდების ჩართულობა სხვადასხვა შემეცნებით
და საგანმანათლებლო ღონისძიებებში. ამ ორთვის მანძილზე შეძენილი ცოდნა და უნარები მე დიდი იმედი მაქვს, რომ დადებით გავლენას იქონიებს ამ ახალგაზრდების პერსპექტივებზე მომავალში. ფიქრობ, ეს პროექტი ძალიან ბევრ ამაში გამოგვადგება, არა მარტო მე, არამედ ჩემს თანატოლებსაც და თუნდაც ჩემზე პატარებსაც, რომლებიც ამ პროექტში მონაწილეობას იღებენ. ბევრ, ასე რომ ვთქვათ, ბევრი იდეების დახვეწაშიც მოეხმარებათ, ინიციატივის წყაროებიც არის და მოტივაცია. უფრო კომუნიკაბელურებით შეიძლება გახდნენ ამ პროექტების წარდგენის საშუალებით. პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასეთი პროექტები. ასეთ პროექტებში ყოველთვის ვიღებ ხოლმე მონაწილეობას, იმიტომ რომ მადგება კომუნიკაციისთვის საჭიროა ძალიან. ამ ორი დღის განმავლობაში ძალიან ბევრი მეგობარი გავიჩინე და მივიღე სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობა. ოლიმპიური რეზერვების მზადების ეროვნულ ცენტრში თავისუფალ ჭიდაობაში ამირან მაისურაძისა და შოთა კიკაბიძის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი გაიმართა. საპრიზო ადგილზე გასულ სპორტსმენებს სიგელები და მედლები გადაეცათ. ასევე სახელობითი თასით დაჯილდოვდა ასპარეზობის მონაწილე ორი ახალგაზრდა. ტურნირი აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ინიციატივით ყოველწლიურად იმართება და მიზნად ისახავს სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციასა და პერსპექტიული სპორტსმენების გამოვლენას. მონაწილეობა მივიღეთ ბატონ ამირან მაისურაძისა და შოთა კიკაბიძის ხსოვნისადმი მიძღვნილ ტურნირზე შეჯიბრზე. სას თავისუფალ ჭიდაობაში გამოვიდნენ ჩვენი ფალავნები სხვადასხვა კატეგორიით, წონით კატეგორიებში. დავაჯილდოვეთ გამარჯვებულები. მსგავსი ღონისძიებების მხარდაჭერა გაგრძელდება მომავალშიც, რადგან ემსახურება ჯანმრთელ ცხოვრების წესს. აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტო ატარებს ღონისძიებას თავისუფალ სტილის ჭიდაობაში. ეს ღონისძიება ყოველწლიურად ტრადიციულად ტარდება აფხაზეთის მთავრობის მხარდაჭერით. ჩვენი მიზანი არის ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა, სპორტის პოპულარიზაცია და მაქსიმალური ხელშეწყობა აფხაზეთიდან დევნილი სპორტსმენებისთვის. პირველად დავიკავე პირველი ადგილი და ძალიან გახარებული ვარ. მადლობას უხდი ჩემ ოჯახის წევრებს, მწვრთნელებს. ჩემი მიზანი არის, რომ გავხდე ოლიმპიური ჩემპიონი.